მცირე ზომის კომპანიების 85% საშუალო ზომის კომპანიების 3.5% მსხვილი კომპანიების 1.5% ასეთია ბია სტატისტიკის მიხედვით შეჩერებული კომპანიების განაწილება ზომის ჭრილში. მაშინ როცა პანდემიამ ეკონომიკამ ნასტი მასშტაბი დააზარალა და ფინიშის ხაზი ჯერ გადაკვეთილი არ არის, კერძო სექტორის წარმომადგენლებს სწორი პროგნოზები, დროული ბიუჯეტირება და ფულადი რესურსების დროში გაწერილი მოძრაობა სჭირდებათ. იმის გამო რომ წარმოებლები მაღაზიათა ქსელებში ხშირად მოუმზადებლობები შედიან და ბევრ ფაქტორს მათ შორის კონსიგნაციებს, ბანკის სესხს, გადასახადებს არ ითვალისწინებენ, საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაცია ქუდოსთან ერთად ახალ პროექტს იწყებს, რომლის დახმარებითაც ფინანსური დეპარტამენტი უნდა აეწყოს და სტრატეგიის შესაბამისი მოდელები შეიქმნას. ასოციაციამ პარტნიორად აუდიტისა და ბუღალტრული აღრიცხვის საერთაშორისო ქსელის ქუდოს International Network-ის სრულუფლებიანი წევრი ქუდოს ჯორჯიას შეერჩია, რომელიც საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგების და აუდიტის ზედამხედველობის სამსახურის აუდიტორული ფირმების რეესტრში აღრიცხული. რას გულისხმობს ეს პროგრამა, ვის შეუძლია მისი სარგებლობა და როგორი იქნება ის თანამშრომლობა, რომელსაც გუნდი შესთავაზებს? ივე ჭყონია, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი და გიორგი მალესიაშვილი ქუდოს ჯორჯიას თანადამფუძნებელი კუთხიდან. მოგესალმებით, ივა. მოგესალმებით, მოგესალმებით შენ სტუმარს. დილამ მშვიდობი, უპირველეს ყოვლისა, სრულიად სოფლიოს მინდა მშვიდობა უსურო, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამის შემდეგ უკვე რა თქმა უნდა განსაკუთრებით მშვიდობა და წარმატება სრულიად საქართველოს. ნამდვილად, ანა, როგორც აღნიშნე, ძალიან კარგად დაიწყე, თითქმის დასამატებელი არაფერი არ მაქვს. გარდა იმისა, რომ რეალურად არსებობს პრობლემები და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ასოციაციაში გაერთიანებულ კომპანიებს თითქმის არცერთ არანაირ პრობლემა არ შექმნიან და ბაზრიდან არცერთი არ გასულა. ხა თუ არ ჩავთვლით იმას, რომ თქვათ რიგი ბრენდები, რომელსაც წარმოადგენდნენ, შეიძლება უბრალოდ დროებით შეაჩერეს მათთან ურთიერთობა, რადგანაც რაღაც ბაზარი გაცილებით უფრო სხვას კარნახობს, რადგანაც სამწუხაროდ შემოსავალმა იკლო მოსახლეობაში და გაცილებით უფრო დაბალ ხარისხიანს, მოდი ესე არ ვიტყვი, დაბალ ფასიან პროდუქციაზე არის მოსახლეობა მასიურად გადასული და ამიტომ შედარებით რაღაცეებიც ცვლილება მოუწევთ. თუმცა ამაყას შემიძლია ვთქვა, რომ კომპანიების თითქმის 98%, რაც ინფორმაცია მაქვს, ბაზარი არ დაუტოვებიათ და ჩვეულებრივ რეჟიმში აგძელებენ, განსაკუთრებულ რეჟიმში, მე ესე ვიტყოდი, ფორს-მაჟორულ რეჟიმში რიგ შემთხვევაში აგძელებენ მუშაობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის, ანუ სწორი სტრუქტურის შედგენა, თუ როგორ გააგძელნენ, განსაკუთრებით ფინანსურად იმ დროს, როდესაც რიტეილ სექტორი საკმაოდ აგრესიულად ვითარდება, საკმაოდ აგრესიულად არის შემოსული და ფართოვდება, და არის შემთხვევები, როდესაც განსაკუთრებით მცირე ზომის კომპანიებზე და რიგ შემთხვევაში საშუალო ზომის კომპანიებზე საუბარი, რომ უჭირთ უბრალოდ ადაპტირება, ანუ სიახლეებთან როგორ გაყვნენ იმ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს დღევანდელ დღეს საქართველოში. და სწორად ამიტომ ბატონ გიორგისთან ერთად უკვე რამოდენიმე თვე არის აქტიურად მუშაობთ. ერთ-ერთი ჩვენს პრიორიტეტული საკითხი ზუსტად ეს იყო, რომ ფინანსურად გამართულად ჰქონდეთ ყველაფერი და არ ჩამორჩენ, ვთქვათ, ფეხი აუბან სწორად იმ სლას, რომელიც არის მათი კომპანიისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი თქვა პრიორიტეტული საკითხი იყო სწორად ფინანსური აღრიცხვების სწორად წარმართვა, ფინანსური მენეჯმენტის რიგ შემთხვევაში, მე ესე ვიტყოდი, რომ გადამზადებაც თუ საჭირო იქნება და ნუ გარდა ამისა საკმაოდ კიდევ ისეთ საინტერესო ბენეფიტზე არის საუბარი. ახლა მოვლენებს რო არ გაუსწროთ, მოდი ყველაზე მნიშვნელოვანი დავიწყო ჩვენთვის და მადლობა გიორგი, რომ დღეს ჩვენი სტუმარია. მადლობა თქვენ, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩემი აზრით ძალიან საინტერესო და წარმატებულად დაიწყო ჩვენი თანამშრომლობა პრინციპში ქუდო ჯორჯიას და დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის. ჩვენი მემორანდუმის ფარგლებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინიციატივა გახდა შემდეგი, რომ პრობლემა არის რიტეილ სექტორში. გასაგებია, რომ თქვათ, გაყიდვების მიმართულებით მოწესრიგებული შეიძლება ჰქონდეს თქვენი დახმარებითაც მათ შორის ეს მიმართულება, თუმცა ჩვენი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის შიდა სამზარეულო, ანუ ფინანსური მენეჯმენტის გამართულობა, იმიტომ რომ თუ კომპანიამ არ გააკეთა ფინანსური პროგნოზირება, არ გააკეთა ბიუჯეტირება, სწორედ არ დათვალა თვითღირებულება, ფასწარმოქმნის პოლიტიკა არ ქონდა, ძალიან გაუჭირდება გაყიდვების მიმართულებითაც წარმატების მიღწევა. ამიტომაც
ჩვენი ინიციატივა სწორედაც ამას უკავშირდებოდა, რომ არა მხოლოდ გაყიდვების მიმართულები დავეხმაროთ კომპანიებს, არამედ in-house მოუწესრიგოთ ფინანსური მენეჯმენტი, ფინანსური დეპარტამენტი. Эмиторо ძალიან ბევრი კომპანია, მათ შორის ჩვენი დამკვეთიც მოდის ხოლმე, უკვე ფაქტ დამდგარი, ასე ვთქვათ, პრობლემის წინაშე, რომ არიან დეფოლტის წინაშე და ეთხოვენ შველას. თუმცა ჩვენი ინიციატივა ითვალისწინებს უფრო თავიდან არიდებას, თავიდანვე აი პრობლემების, ამ თავიდანვე უწესრიგებთ ფინანსურ მენეჯმენტს, უწყობთ სხვადასხვა ფინანსურ მოდელებს, ვასწავლით როგორ უნდა გააკეთოს სწორი ფინანსური პროგნოზი, იმიტომ რომ თქვენ კარგად იცით მაღაზეთა ქსელებში არ არის შესვლა, არ არის მხოლოდ თავარი, ხო? იქ არის პოზიციონირება მთავარი, კონსიგნაციის დათვლა, როდი შემოვა თანხები, იმას დამატებითი რა ხარჯები მოყვება, იმიტომ რომ უმეტესი რიტეილ კომპანიები აფინანსებენ სესხით თავიანთ კონსიგნაციას. შესაბამისად, ესეც გათვალისწინებელია პროგნოზებში და არა მხოლოდ ეს. შესაბამისად, ჩვენი კოდი რიგ შემთხვევაში სადისტრიბუციო კომპანიების, მათ შორის წარმოებელი კომპანიების მიერ მიწოდებული პროდუქციის ხარჯზე, რომელსაც დაახლოებით კარგ შემთხვევაში ალბათ 45 დღეში უხდიან რეალიზებული პროდუქციის საფასურს, არის შემთხვევები, როდესაც ეს ხდება 90 დღეში, ანუ მათი რესურსი საკმაოდ არის გამოყენებული მათ გაფართოვებაში და სამწუხარო არის ის რეალობაც, რომ არის შემთხვევები, როდესაც კაბალურ პირობებზე უწევთ გაყოლა და ხელის მოწერა რიგი მიზეზების გამო. ხა ჩვენი ეთერი არ ეყოფა ეს, რომ ჩავშალო და სწორედ ამ მიმართულებითაც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ იურიდიულ კომპანიებთან, რომ ეს პრობლემები აღმოიფხვრას, იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში სწორედ ეს ხდება იძულებით მიზეზის კაბალური ხელშეკრულება, რაზეც შემდეგ უბრალოდ იძულებულები არიან ეს კალკულაურ გამომეორდე რომ გაყვნენ იმ პირობებზე რაც არის და სწორედ ამიტომ ვფიქრობ რომ საკმაოდ სერიოზული ფინანსური გათვლები არის საჭირო, რაზეც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ. წინა შემთხვევაში მცირე ზომის კომპანია უბრალოდ ვერ გაუძლებს, რა თქმა უნდა, გაკოტრების პირას დადგება თავის დაუნებურად და მცირე და საშუალო ზომის კომპანიას რა თქმა უნდა პრობლემა შექმნა. ნუ ბანკის სესხზე შეიძლება არ შეიძლება რომ უბრალოდ უზასრულოდ ვისაუბროთ, მით უმეტეს როდესაც პროცენტი თითქმის უკვე არის 13, 12, 13 და საკმაოდ ძიმენ ლარზე მაქვს საუბარი და შესაბამისად საბოლოო მომხმარებლისთვის არის ეს პრობლემატური. ამიტომ ვფიქრობ, რომ ის ბენეფიტები, რაც შეიძლება ჩვენი კოლაბორაციიდან მიიღონ, ჩვენ ერთობლივად გაფორმებული მემორანდუმიდან, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ესე რომ ბუნებრივია და ზუსტად მაგ ხელშეკრულება შევეხები, აი ეს კაბალური ხელშეკრულებები, რასაც სთავაზობენ მაღაზეთა ქსელები კომპანიებს, დისტრიბუტორებს, ზუსტადაც რომ გათვალისწინებული უნდა იყოს თვითონ ფინანსური პროგნოზირების დროს, ბუნებრივია, ხო? აი ძალიან ბევრი კომპანია მოსულა ჩვენთანაც, რომლებმაც უბრალოდ არიციან რა ტიპის ხელშეკრულებას აფორმებენ მაღაზეთა ქსელებთან. აი ძალიან მარტივ შემთხვევაში, რაც თქვენ ახსენეთ, ის 45 დღიანი კონსიგნაციაც კი არიციან, რას გულისხმობს? ეს არ გულისხმობს 45 დღის მერე თანხის არიცხვას, რაც თქვენ ახსენეთ, სწორია 90 დღის თანხის გაყინვას გულისხმობს. შესაბამისად, იმედია ბევრი დეტალი არის ამ ხელშეკრულებაში ჩადებული ფარული დეტალები. ეს აუცილებლად ამის გათვალისწინება აუცილებლად უნდა მოხდეს ფინანსურ პროგნოზირებაში, ბიუჯეტირებაში, დაგეგმვაში და ასე შემდეგ. უბრალოდ მე მინდა უთხრა ყველა კომპანიის მენეჯერს, რომ მე მსურს კარგად გაიგონ ჩვენი ინიციატივის შესახებ, რომ ფინანსური მენეჯმენტი არ არის მესამე და მეოთხე ხარისხოვანი, ეს არის პირველ ხარისხოვანი რამ კომპანიაში და აუცილებელია მისი გამართულობა. ეხლა მე დავამატებ ჩვენი 6-თვიანი პროგრამის შესახებ, იმიტომ რომ ფინანსური გამოჯანსაღების, ასე ვთქვათ, პროგრამა ჩვენი და GDBA-ის ინიციატივის გობარეობს შემდეგში, რომ ჩვენი ექსპერტები, ფინანსისტები, აუდიტორები, საგადასახადო ექსპერტები, იურისტები შედიან 6-თვიან პერიოდით კომპანიებში, უწყობენ ყველა მოდელს, თუ ფინანსური მენეჯერი არ არის კომპანიაში, ეხმარებიან მის დაქირავებაში, ასწავლიან როგორ უნდა განახორციელოს პოზიციონირება და 6-თვის შემდეგ უკვე გამოდიან და დამოუკიდებლად ახორციელებს კომპანია საქმიანობას. ეს 6-თვიანი პროექტი გათვალისწინებული იყო იქიდან გამომდინარე, რომ აუტსორსზე ფინანსური მენეჯმენტი არ გამოდის, იმიტომ რომ აუცილებლად ფინანსის უნდა ქონდეს პულსზე ხელი, ასე ვთქვათ, კომპანიაში რაც ხდება ყოველდღიურ ოპერაციებზე და კარგად უნდა გაითავისოს, კარგად უნდა ისწავლოს ის ინდუსტრია, სადაც მუშაობს. ამიტომ აუტსორსზე და კვირაში ორჯერ მისვლით და დისტანციურად მოდელების აწყობა არ გამოდის. რა მიზეზები თუ ახსენე ზევით, აუცილებელია ფინანსის იჯდეს კომპანიაში და ყოველდღიურ ოპერაციებს ადგნოს თვალ. ამიტომ ეს 6-თვიანი პროექტი ჩვენ ითვალისწინებს სწავლებას, მოდელების შექმნას იმ ფინანსურ მენეჯერთან, რომელსაც უნდა გააგრძელოს საქმიანობა და ჩვენი გამოსვლის შემდეგ უკვე კომპანია დამოუკიდებლად და წარმატებით ახორციელებს ფინანსურ მენეჯმენტს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის წარმატებისთვის. იმედი მაქვს, რომ
მალე რაღაც პოსტპანდემიური პერიოდის გადაევლით გვექნება იმის საშუალება, რომ შევიკრიბოთ და გაცილებით უფრო დეტალურად დავუსვნით ასოციაციის წარმომადგენლებს, რა თქმა უნდა, თუ რა ბენეფიტები შეიძლება მიიღონ ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობით. Ну, იქამდე, რა თქმა უნდა, პრეზენტაცია გაეგზავნებათ მათ და აქტიურად ვიქნებით ჩართული, რომ ხარი დაუჭიროთ. გარდა ამისა, აქვე მინდა აღნიშნო, ანა, რომ არის ძალიან ბევრი საინტერესო საგრანტო პროგრამა, რომელიც უბრალოდ იმ ადამიანებამდე, იმ კომპანიებამდე არ მიდის, ვინ შეიძლება ამით ისარგებლოს და სწორედ ამ მიმართულებითაც ძალიან აქტიურად არის გიორგი ჩართული და ჩვენ ასეთ აქტიურ რეჟიმში, თითქმის შემიძლია ვთქვა, რომ ყოველკვირეულ რეჟიმში ჩვენ კომპანიას მივასწრებთ ინფორმაციას იმ საგრანტო პროგრამებთან დაკავშირებით, რომელმაც შეიძლება ბიზნეს გარკვეულწილად ხელი შეუწყოს განსაკუთრებით ადგილობრივ წარმოებას და იმ კომპანიებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ადგილობრივი წარმოების გამართვით, ადგილობრივი წარმოებით არიან დაინტერესებული რაღაცა დაიწყონ ადგილობრივ ადგილზე საქართველოში რაღაც შექმნან. ბალენიკი მაქსიმალურად დატეტონ, რამდენი კომპანიის მომსახურება შეძლებთ ერთიანთან, დარწმუნებული რომ ინტერესი იქნება მაღალი, მაგრამ არსებს რესურსებიც, რომელსაც აქ ლიმიტი. ყურებრივია, ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევძლებთ 6-თვის ვადაში 7-8 კომპანიის მომსახურებას, რაც სრულიად საკმარისი იქნება GDB-ის წევრი კომპანიების, უსი, იმიტომ რომ GDB-ის მიზანიც არ არის ჩვენ როგორც ვიცით და ბევრი როგორ გვნასაუბრები, რომ ყავდეს აუცილებლად ბევრი წევრი, რაც ოჯახივით არის, ამიტომ ის წევრები ვინც არიან ყველა დაინტერესებული ამ მომსახურებით და რიგითობით, ასე ვთქვათ, ყველას მომსახურებით შევძლებთ აუცილებლად. შეგვიძლია თქვა, დავყოთ რაღაცა სისტემატიზებულად პროფილების მიხედვით, თუ მეორდება პრობლემები სხვადასხვა კომპანიებში და შემდეგ რაღაცნაირად გაიდლაინის მიცემა მათთვის, ვინც ვერ მოხვდება თუნდაც ამ 6-თვიან პროგრამაში, რომ კონდეთ თუნდაც სახელმძღვანელო, რას მიაქციან ყურადღება და რა იყოს მათთვის სამიზნემდე მისასვლელი გზის მთავარი კითხვა, რა უნდა და სულ თავიანთ კომპანიაში. გასაკვირებელია, ჩვენ ყველა კომპანიაში ვტოვებთ სახელმძღვანელოს, სადაც დეტალურად არის გაწერილი, თუ როგორ უნდა გააგრძელოს ფინანსისტმა საქმიანობა. იგივე საგადასახადო დაგებოა შედის მათ შორის ზემოთ ხსენებულ გაიდლაინში და პრინციპში იმ მოდელებს და იმ სამუშაო ფაილებს, რომელსაც ვტოვებთ, ეს აუცილებლად გამოსადეგი იქნება იმავე ინდუსტრიის სხვა კომპანიისთვის. შესაბამისად, შეიძლება ამან გაამარტივოს საქმე, ვთქვათ, და ბატონმა იმამ და ასოციაცია მიაწოდოს აი ის გაიდლაინი და ის სახელმძღვანელო, რასაც ჩვენ სხვა კომპანიაში დავნერგავთ, სხვა კომპანიებს. მაგათ ვორქშოპები ჩატარებას თავისთავად გეგმოთ მომავალში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის საკითხები, რაც ზოგად ჭრილში საერთოა, მაგრამ ანუ სიღრმისეულად რომ შევდეთ, ანუ ნებისმიერი პროდუქტი ერთმანეთისგან საკმაოდ განსხვავებულია, სხვადასხვა მარჟით არის წარმოდგენილი ბაზარზე, ანუ რაღაც სხვადასხვა ზოგადი რეცეპტი არსებობს და ყველას ინდივიდუალური დახმარება ჭირდება. ძალიან რაღაც. სწორედ ამიტომაც არის ეს. ბევრი პრობლემა არსებობს უბრალოდ ჩვენ მიმართულებაში და ძალიან არის განსხვავებული ყველა ერთმანეთისგან და ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან სიღრმისეულად არის შესასწავლი და საბოლოო ჯამში ნამდვილად არ არის, რომ რაღაცა ისეთ ერთობლივ თუნდაც რაღაც სახელმძღვანელო მოდი ესე ბჭალებში რო თქვა დავარქვათ ვიმუშაოთ, რომელიც რაღაცა ისე გზამკვლევი იქნება იმ კომპანიებისთვის, ვისაც რაღაცის დაწყება უნდა, ან რომლებსაც უკვე რაღაც დაწყებული აქვთ, იმიტომ რომ თუ ხელი არ შეუწყეთ რაღაც სტარტაპერებს, განსაკუთრებით ვისაც ქართული წარმოების მიმართულებით უნდათ, იგივე ქართველებს, ვისაც ფერმერობის მიმართულებით ვინც მიდენ ხო, საბოლოო ჯამში ყველაზე მეტი პრობლემა იცით რა არის? რომ პროდუქტი მოყავთ და შემდეგ პროდუქტ შეიძლება უბრალოდ ვერ გაყიდოთ. პროდუქტის გაყიდვა გაცილებით უფრო მეტი პრობლემაა, ვიდრე პროდუქციის მოყვანა, პროდუქტის დამზადება, რადგანაც უბრალოდ ხდება საკმაოდ დიდი კედელი წინ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დარჩენილია ფაქტიურად ქსელური ბრენდირებული სუპერმარკეტები ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ პატარა საცალო საბითუმო სავაჭრო წერტილები უკვე არის ძალიან ცოტა, ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ როული არის და წარმატების მაგალითები ყოველთვის არის ხოლმე ყველაზე კარგი საჩვენებელი იმისთვის, როგორ შეიძლება მე სხვა დანარჩენმა კომპანიებმა იგივე გზით ნახონ საკუთარი შედეგების გაუმჯობესების შესაძლებლობა. რაც წელი დაიწყო, მას მე რაღაც ესეთი ნიუსები გვაქვს ახალ კომპანიებთან გაფორმებულ მემორანდუმებზე და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც საბოლოო ჯამში ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ, რაც შეიძლება მეტი ქართული წარმოება დახმარება და ეკონომიკა. სანამ ეთერში შევიდოდით, დაიწყო, რომ აი ცვალებადი არის საწვავზე ფასი, რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ პროპორციულად დაისახება ფასებზე, რა თქმა უნდა, ამას კიდე უფრო მეტად განაპირობებს ლარის გაუფასურება. Ну, ამ ყველაფერს
რომ ხელი შეუშალოთ უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ იყოს მეტი ქართული პროდუქტი წარმოთქმული. Კი და მეტი დახმარება თითოეული კომპანიისთვის. მადლობა ივა ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი და გიორგი მალესიაშვილი ქუდოს ჯორჯიას თანადამფუძნებელი გვსტუმრობდნენ საქმიან დილას ეთერში.